Შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი საქართველოში დღეს ჩამოვა ოფიციალურ შეხვედრებს კი სხვალ დილიდან დაიწყებს. კლინტონის თვითფრინავი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში საღამოს 8 საათის შემდეგ დაეშვება კლინტონი 5 ივნის ბათუმში ამერიკა საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის კომისიის პლენარულ სესიას გახსნის. ვიზიტის ფარგლებში ის შეხვდება საქართველოს პრეზიდენტს და პოლიტიკოსების ფართო წრეს. კლინტონი საქართველოში სომხეთიდან ჩამოვა, შემდეგ კი აზერბაიჯანში გაემგზავრება ბაქოდან სახელმწიფო მინისტრი თურქეთში ჩავა, სადაც გლობალურ ტერორიზმთან ბრძოლის საკითხებზე დაგეგმილ მინისტერიალს დაესწრება.